დაიმახსოვრე, როდესაც კიო. და როცა გრძნობა თავგასულია, როცა თოვლია გარეთ მუხლამდე, დარაბებს მიღმა გაზაფხულია. როცა ფიქრები შენ არ გეკუთვნის, როცა აზრები გადართულია, როცა ვერ ხედავ და გენატრება, დარაბებს მიღმა გაზაფხულია. როცა მოყვასი უბედობისგან, ცხოვრებისაგან დაჩაგრულია, დაიმახსოვრე, როცა შეხედავ, დარაბებს მიღმა გაზაფხულია. როცა უაზრო სიყვარულისგან, აზრი გრძნობებში დაკარგულია, არსებობს ვიღაც, ვისაც უყვარხარ, დარაბებს მიღმა გაზაფხულია. დღე დაღამდება, როცა დრო გადის, როცა აზრები გადართულია, ხელს ნუ ჩაიქნევს ყველაფერზე, დარაბებს მიღმა გაზაფხულია. როცა შავია თეთრი დარაბაც, როცა ფიქრები გადართულია, როცა ვერ ხედავ შენს თავს სარკეში, დარაბებს მიღმა გაზაფხულია. როცა მოკვდავთა უგუნურებით, სული ცოდვებით გაძარცულია, დაიმახსოვრე უფალი ხედავს, დარაბებს მიღმა გაზაფხულია. როცა არიცი ვის უნდა ენდო, როცა მოყვასიც გადაცმულია, ბოლოს სულ ყველა მოიხსნის ნიღაბს, დარაბებს მიღმა გაზაფხულია. ერთი მინდა და მხოლოდ რომ მეთქვა, ცხოვრება ჩვენ მართლაც რთულია, მაგრამ ეს უნდა გვახსოვდეს ყველას, დარაბებს მიღმა გაზაფხულია.